ცენტრალური საარჩევნო კომისია და სწავლების ცენტრი მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნების მეორე ტურის კვალიფიციურად და ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოში წარმართვის მიზნით საუბნო საარჩევნო კომისიების წევრთა ტრენინგებს ატარებს. ოზურგეთის ნომერ მე-60 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ბერდია ლომიძის განცხადებით, სასწავლო პროგრამის ფარგლებში ტრენინგი პრაქტიკულ სწავლებაზეა დაფუძნებული. ტრენინგის მონაწილეები დეტალურ ინფორმაციას იღებენ მათ კომპეტენციას მიკუთვნებულ საკითხებზე. სასწავლო პროცესი პანდემიასთან დაკავშირებული ყველა რეკომენდაციის დაცვით მიმდინარეობს. ტრენინგები 27 ოქტომბრამდე გასტანს. სამი ეტაპი დაეთმობა კომისიის ხელმძღვანელი პირების ტრენინგებს, რაც შეეხება მეოთხე ეტაპს, ის ჩაუტარდება კომისიის 14 წევრს. მე-60 ოლქში ტრენინგები მიმდინარეობს 5 ლოკაციაზე, ანუ სწავლების ცენტრის 5 ტრენერი ახდენს კომისიის წევრების გადამზადებას.